შოვში სამაშველო ღონისძიებები მერვე დღეა უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობს. ონის მერი სერგო ხიდეშელის ინფორმაციით დაღუპული 21 პირიდან 19 იდენტიფიცირებულია. სტიქიის ზონაში ამ დრომდე ეძებენ 12 ადამიანს. ონის მერის თქმით, სამძებრო სამაშველო სამუშაოები რამდენიმე ლოკაციაზე მიმდინარეობს. ამ დროისთვის არსებული მონაცემებით 21 მოქალაქე არის გარდაცვლილი ნაპოვნი. აქედან 19 მოქალაქე არის იდენტიფიცირებული და 12 მოქალაქის ძიება სამშობლოები მიმდინარეობს აქტიურ რეჟიმში. მოგეხსენებათ, ჩართული არის ყველა უწყება, ყველა სამინისტრო, 100 მეტი ძიმე ტექნიკა, სპეცტექნიკა არის მობილიზებული, მობილიზებული არის თავდაცვის სამინისტროს შესაბამისი ძალები, სამშობლო სამსახური და როგორც მოგახსენეთ, 24 საათიან რეჟიმში მიმდინარეობს ძიების სამუშაოები. პრიორიტეტული ლოკაციები არის პირველ ეტაპზე შერჩეული, სადაც შესაძლებელი იყო მოქალაქეები ყოფილიყვნენ. მათ შორის არის ეგრეთ წოდებული მინერალური წყლის, ეგრეთ წოდებული კალციის წყლის მიმდებარე ტერიტორია, სადაც მოხდა რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს შესაბამისი წარმომადგენლების მიერ გზის შეჭრა და იქიდან უკვე ხდება ამ მინერალური წყლიდან ესე იგი მძიმე ტექნიკის გადაადგილება და ძიების სამუშაოები უკვე კოტეჯების მიმართულებით, სადაც კოტეჯები განლაგებული. ასევე ძიების სამუშაოები მიმდინარეობს, სამშენებლოვანი არის ესეც ეს ლოკაციაც მდინარე ჭანჭახის ხეობაში, სადაც იქნა ბოლოს ნაპოვნი ერთ-ერთი მოქალაქე. სერგო ხიდეშელის განცხადებით, ასეთი მასშტაბის სტიქიას არავინ ელოდებოდა და გარკვეულმა პირებმა სპეკულაციებს თავი უნდა დაანებონ. ამ მასშტაბის სტიქიას ჩვენს ქვეყანაში, ჩვენს მუნიციპალიტეტში არავინ არ ელოდა. ეს იყო ყოველთვის მოულოდნელი და მინდა აღვნიშნო ისიც, რომ ეს მდინარე არ არის შეტანილი ღვარცოფულ მდინარეთა შორის. შესაბამისად, ხდება სამწუხაროდ ხდება პირველივე დღიდან გარკვეული პირების მიერ რაღაც ამ თემებზე სპეკულირება და მინდა მოუწოდო მათ, რომ სპეკულაციებს დაანებონ თავი და მოქალაქეებს პირველ რიგში, რაც არის მთავარი, მოქალაქეებს დაუდგეთ გვერდში იმ მოქალაქეებს, ვისი ოჯახის წევრებიც არიან გარდაცვლილები.